გაუხსნელი საიდუმლოებების რაოდენობა, რომლებიც ჯერ კიდევ ახსნას ელოდება, გასაოცარია. როგორც ადამიანურ ბუნებას ჩვევია, ჩვენ სამუდამოდ გავაგრძელებთ ამ აუხსნელი მოვლენების პასუხების ძიებას. მიუხედავად იმისა, ეხება ეს უცნობი არსებების დანახვას, არასდროს გახსნილ დანაშაულებს თუ აუხსნელ გაუჩინარებებს, ჩვენი ინტერესი ამ საიდუმლოებებით არასდროს შემცირდება. ნომერი 10. ამაზონის ტროპიკული ტყე ჩვენი პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე საიდუმლო ადგილია. მეცნიერები, არქეოლოგები და მკვლევარები ათწლეულებია სტუმრობენ ამ ტყეს და მიუხედავად იმისა, რომ უკვე ბევრი გამორჩეული აღმოჩენა გაკეთდა, ამაზონის დაახლოებით 80% ჯერ კიდევ გამოუკლეველია. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ წლების განმავლობაში ტყეში რამდენიმე აუხსნელი აღმოჩენა გაკეთდა, რომელთაგან ერთ-ერთი ეხება 450 უცნაურ გეოგლიფს, რომლებიც ბოლო მე-4 საუკუნეში იქნა აღმოჩენილი. გეოგლიფები არის მასშტაბური ნახატები ან ფიგურები, მაგალითად ცხოველების ან ადამიანების, რომლებიც მიწაზე იქმება ქვების, ხრეშის გამოყენებით ან ნიადაგში თხრით. ეს ნახატები მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონშია აღმოჩენილი, რომელთაგან ბევრი დღემდე აუხსნელია. აღმოჩენილი გეოგლიფები ალბათ ვერასდროს იქნებოდა ნაპოვნი, მაგრამ ამ ტერიტორიაზე ხეების და სხვა მცენარეულობის მოცილებამ გამოავლინა მიწის საფარის დიდი ნაწილი, რომელთა შორისაც არის ეს უცნაური გამოსახულებები. ეხლა ვარაუდობენ, რომ ადამიანები, რომლებიც 1000 წლების წინ ტყეში ცხოვრობდნენ, მიწას ძალიან კარგად უძღვლებოდნენ, მანამ სანამ ისინი არ გაიფანტნენ და ბუნებამ არ დაიკავა ტერიტორია. სინამდვილეში ვარაუდობენ, რომ ისინი მიწის მართვაში უფრო გამოცდილები იყვნენ, ვიდრე ჩვენ ვართ თანამედროვე ეპოქაში. გეოგლიფები აღმოჩენილია 5000 კვადრატულ მილის ფართობზე, ასე რომ ძალიან სავარაუდოა, რომ ისინი სხვადასხვა ტომებმა სხვადასხვა მიზეზი შექმნეს. მეტადობა მიწაშია ამოთხრილი და მათი სიგანე დაახლოებით 12 იარდია, ხოლო სიღრმე 13 ფუტი. უმეტესობა შექმნილია წრეების, ოვალების ან კვადრატების ფორმით, ხოლო სხვები უფრო პრიმიტიულია. ისინი პირველად აღმოაჩინეს, როდესაც ამ ტერიტორიაზე მეძროხეები მიწას ასუფთავებდნენ, რათა მათი პირუტყვი საძოვარზე გაეშვათ და ისინი გაოცებულნი დარჩნენ ამ ფორმების მნიშვნელობით ზუსტად ისე, როგორც დღეს მეცნიერები. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე მათგანი მიწაზე მყოფმა ადამიანებმა იპოვეს, ბევრად მეტი სატელიტური გამოსახულებებით აღმოაჩინეს. ამ საჰაერო ხედმა მკვლევრებს ფორმების გაცილებით უკეთესი აღქმა მიეცა, მაგრამ ჯერაც ვერავინ შეძლო გაეგო, რა დანიშნულება ჰქონდათ გეოგლიფებს იმ დროს, როდესაც ისინი შეიქმნა. გარდა ამისა, კვლავ საიდუმლოდ რჩება, როგორ შეძლეს უძველესმა ადამიანებმა ესეთი დიდი ფორმების ესეთი სიზუსტით შექმნა. მიუთითებენ, რომ ეს ფორმები არ შექმნილა სოფლების მახლობლად, რადგან მათ სიახლოვეს თითქმის არ არის აღმოჩენილი ადამიანის ხელნაკეთი ნივთები. ესევე ვარაუდობენ, რომ ისინი აღნიშნავენ იმ ადგილებს, სადაც დიდი ხნის წინ საზოგადოებრივი შეკრებები ტარდებოდა, ან რომ ეს იყო რელიგიური აქტივობების, მაგალითად რიტუალების ადგილები. თუმცა ეს მხოლოდ ვარაუდია, რადგან ამ ადგილებში არაფერი აღმოჩენილა, რაც თეორიას დაადასტურებდა. კიდევ ერთი ფაქტორი, რომელმაც ექსპერტები გააოცა, არის ის, რომ ამ უძველეს ხალხს როგორღაც შეეძლო ხეების და მცენარეულობის მოცილება გეოგლიფების შესაქმნელად ისე, რომ გარემოსთვის ზიანი არ მიეყენებინა. ისინი იყენებდნენ ტექნიკებს, რომლებიც უზრუნველყოფდა ტყის ჯანმრთელობის შენარჩუნებას, განსხვავებით იმ ტყის გაჩეხვისგან, რაც დღეს ამაზონში ხდება. გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ 450 ესეთი გეოგლიფი იქნა აღმოჩენილი და დღეს არანაირი ზიანი არ მიადგა. და ნათელი ხდება, რომ ამ უძველეს ტომებს ჰქონდათ გამოგონილი გზა, როგორ შეექმნათ ეს ფორმები ისე, რომ გარემოსთვის ხანგრძლივი ზიანი არ მიეყენებინათ. ნომერ 9. მილიონობით წლის წინანდელი ნამარხის პოვნა ნებისმიერი არქეოლოგისთვის საოცარი შეგრძნება უნდა იყოს. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ აღმოაჩენთ ესეთ უცნაურ ნამარხს, რომ ვერც ერთი ექსპერტი ვერ ახერხებს იმის დადგენას, რომელ ცხოველს ეკუთვნოდა იგი. ზუსტად ეს დაემართა მოყვარულ არქეოლოგ Ron Fiennes 2011 წელს. და მისი აღმოჩენა დღემდე საგონებელში აგდებს ამ სფეროს ყველაზე გამორჩეულ გონებებსაც კი. Roni ეკუთვნის ჯგუფს სახელად Dry Jersey, რომელიც Cincinnati-ის უნივერსიტეტშია დაფუძნებული. ის მხოლოდ მოყვარული არქეოლოგებისგან შედგება და მისი აღმოჩენა ყველაზე გამორჩეულია, რაც ამ ჯგუფს აქამდე უნახავს. ისინი ასევე ეხმარებოდნენ professional paleontologists თავიანთ აღმოჩენებში თითქმის 7 ათწლეულის განმავლობაში და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს არქეოლოგიის სფეროში. მაგრამ ჯერ კიდევ უცნობია, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება გოძილას ნამარხის აღმოჩენა, რადგან ექსპერტები ჯერ კიდევ ვერ შეთანხმდნენ თუ რა არის ეს. Cincinnati-ის ის ტერიტორია, სადაც ის აღმოაჩინეს, 450 მილიონი წლის წინ დაფარული იყო მეჩხერი ზღვის წყლით. მიჩნეულია, რომ ეს არსება მაშინ ამ ზღვაში ცხოვრობდა, მაგრამ ის მაინც საიდუმლოდ რჩება, რადგან ეს ერთადერთი ნიმუშია, რომელიც ოდესმე აღმოუჩენიათ. ეს თითქმის დაუჯერებლადაც კი ჟღერს ამ არსების ზომის გამო, რის გამოც მას გოძილასი დაარქვეს, ფილმის Monster Godzilla-ის მიხედვით.
ორგანიზმის სიგრძე დაახლოებით 7 ფუტს შეადგენდა და მის სხეულზე რამდენიმე ელიფსური ლობის მსგავსი სტრუქტურა ჰქონდა. რონმა იპოვა ეს ნამარხი, მაშინვე მიხვდა, რომ ის არაფერს გავდა, რაც აქამდე ვინმეს ენახა. მან მისი გარეგნობა საგუაროს კაქტუსს შეადარა, რაც ლოგიკურია, რადგან ამ კაქტუსს ბრტყელი ტოტები აქვს, რომლებიც გავს ნამარხზე არსებულ ლობებს. მან ასევე მაშინვე იცოდა, რომ ეს ნამარხი არ გავდა იმ ნამარხებს, რომლებიც ამ ტერიტორიაზე აქამდე უპოვიათ და ძალიან აღფრთოვანდა იმ აზრით, რომ შეიძლებოდა რაღაც ისეთი ეპოვა, რაც აქამდე არავის ენახა. სხვა გლუვი ნამარხებისგან განსხვავებით, რომლებიც იქ აღმოაჩინეს, გოძილას ნამარხს ზედაპირზე ტექსტურა აქვს. როდესაც ნამარხის უფრო მეტი ნაწილი გამოჩნდა, აშკარა გახდა, რომ ის არაფერს გავდა იმათგან, რაც ბოლო 200 წლის განმავლობაში იქ უპოვიათ. ანუ იმ დროის განმავლობაში, რაც პალეონტოლოგები იქ გათხრებს აწარმოებენ. დადასტურებულია, რომ გოძილასი ნამდვილად ბიოლოგიური წარმოშობისაა, მაგრამ ყველაზე გამოცდილი ექსპერტებიც კი ვერ წვეტენ, ეს მცენარეა, ცხოველია თუ წყალმცენარეების სახეობაა, რომელიც მილიონობით წლის წინ ამ რეგიონში ხარობდა. როგორც კი ის მიწიდან ამოიღეს, რონმა დაიწყო ასობით ნაწილის ფრთხილად ერთმანეთთან შეერთება, სანამ ისინი ერთმთლიანობად არ იქცნენ. იმედოვნებენ, რომ ეს ორგანიზმის შესახებ მეტ ინფორმაციას გამოავლენს, მაგრამ ამის შემდეგაც კი ის და მისი კოლეგა ექსპერტები ვერ მიუახლოვდნენ მის იდენტიფიცირებას. რონი მიიჩნევს, რომ ის წელში გამართული იდგა და რომ მას ჰქონდა კიდურები, რომელსაც ის ტოტებს უწოდებს, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით იყო გაშლილი. მან ივარაუდა, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო კელპის ან ზღვის წყალმცენარის ადრეული ტიპი, რომელიც იმ დროს ზღვაში იზრდებოდა, და რომ ეს კონკრეტული ნიმუში რაღაც მიზეზით ბევრად უფრო დიდი გაიზარდა ვიდრე დანარჩენები. სხვა მკვლევარებმა აღნიშნეს, რომ მის ზედაპირზე რაღაცა მსგავსი ქერცლებისა იყო, მაგრამ ისინი დარწმუნებულები არიან, რომ ეს თევზი არ იყო, რადგან როგორც ჩანს, მას ძვლები არ აქვს. ამან ზოგიერთ მკვლევარს აფიქრებინა, რომ ეს შეიძლება ღრუბლის ტიპი ყოფილიყო, მაგრამ რადგან არ ვიცით, იყო თუ არა ეს მცენარე თუ ცხოველი, საჭიროა დამატებითი კვლევების ჩატარება და იმედია მეტი პასუხიც მოიძებნება. ნომერი 8. ჟაკ ვერჟესის გაუჩინარების საქმე საიდუმლოა, რომელიც დღემდე არ არის გახსნილი და ამ სკანდალური ადვოკატის საქმიანობა მისი გაუჩინარების პერიოდში უცნობია. ბევრი ადამიანი ეჭვობს, რომ ის რაღაც ცუდს აკეთებდა, რადგან მას საუკეთესო რეპუტაცია არ აქვს. მაგრამ რადგან ვერჟეს არასდროს უსაუბრია იმ პერიოდზე, როცა გაუჩინარებული იყო, ხელისუფლებამაც არაფერი იცის. ვერჟესი ფრანგი ადვოკატი იყო, რომელიც საბოლოოდ კომუნისტისა და ანტიკოლონიური აქტივისტის რანგში გარიცხეს. ადრეულ წლებში, მეორე მსოფლიო ომის დროს, ვერჟესი ფრანგი წინააღმდეგობის მებრძოლი იყო, მაგრამ როდესაც მან ადვოკატად მუშაობა დაიწყო, მისი რეპუტაცია სწრაფად დაეცა. ის ცნობილი გახდა როგორც ეშმაკის ადვოკატი, რადგან როგორც ჩანს, მას განსაკუთრებული მიდრეკილება ჰქონდა ომის დამნაშავეების, კომუნისტებისა და ზოგადად იმ ადამიანების დაცვისადმი, ვისაც დანარჩენი საზოგადოება თვლიდა, რომ სიცოცხლის ბოლომდე ციხეში უნდა ყოფილიყვნენ. მან აირჩია სტრატეგია, რომელიც ცნობილია როგორც გარღვევის დაცვა, რომლის დროსაც ის ანგრევდა მის კლიენტზე წაყენებულ ბრალდებებს სასამართლოს ავტორიტეტის შერხევით. უმეტესობა ფიქრობდა, რომ ვერჟესის წყალობით ბევრი საშიში დამნაშავე თავისუფლად დადიოდა და კიდევ ბევრ ადამიანს ანადგურებდა ცხოვრებას და რომ ის გაუჩინარების შემდეგ ჯობდა აღარ დაბრუნებულიყო. ამბობენ, რომ საქმეები, რომლებშიც ის ალჟირში იყო ჩართული, ყველაზე გამორჩეული და წარმატებული იყო მის კარიერაში. იმ პერიოდში მან ალჟირის ეროვნული გათავისუფლების ფრონტის წევრები დაიცვა ალჟირის დამოუკიდებლობის ომის დროს და გახდა ადვოკატთა გუნდის ნაწილი, რომელიც დაახლოებით 6000 ბრალდებულს იცავდა. სწორედ აქ გამოიყენა მან პირველად გარღვევის დაცვის სტრატეგია და ზოგიერთ ადამიანს მისი გამჭრიახობა ძალიან მოეწონა. უმეტესობა თვლიდა, რომ ის კორუმპირებული და არაკეთილსინდისიერი იყო და მის სიცოცხლეს არაერთხელ დაემუქრმენ. 1960-იან წლებში მან ალჟირის ახალ მთავრობას დაუჭირა მხარი და მემარცხენე რევოლუციონერების გვერდით დადგა. მისი მეუღლე ჯემილა ბუჰირედი ცნობილი ალჟირელი ნაციონალისტი და მებრძოლი იყო, რომელიც 1957 წელს ალჟირში ჩადენილი სასტიკი ქმედებებით ეროვნული გმირი გახდა. ბევრი ფიქრობს, რომ ვირგისი უკმაყოფილო გახდა მისი ჩრდილში ცხოვრებით და დაიწყო პალესტინელი მებრძოლების დაცვა. ხშირად ისიც ისმოდა, როგორ ადიდებდა მებრძოლთა მიერ განხორციელებულ თავდასხმებს და მალევე მილიონობით ადამიანს არ მოეწონა იგი. 1970 წელს მან ცოლს და მეგობრებს უთხრა, რომ ესპანეთში უნდა განგზავრებულიყო, როგორც თავად უწოდებდა ჩვეულებრივი მოგზაურობისთვის და ეს იყო ბოლო შემთხვევა, როცა იგი 8 წლის განმავლობაში ნახეს. და ამ დროის უმეტეს ნაწილში მიიჩნევდა, რომ მისმა რეპუტაციამ საბოლოოდ მაინც უწია და ის ცოცხალი აღარ იყო. მაგრამ 1978 წელს ის მოულოდნელად გამოჩნდა და განაგრძო ცხოვრება ისე, თითქოს არაფერი მომხდარა, არანაირი ახსნა არ მიუწია, სად იმყოფებოდა ამ პერიოდში. მისი ცოლი და შვილები დარწმუნებულები იყვნენ, რომ ან დააკავეს, ან მისმა მოწინააღმდეგეებმა გააქრეს.
როცა მის არ ოპნაზე კითხეს, უბრალოდ თქვა, რომ თავშეკავებული კაცი იყო და დაამატა. სარკის მიღმა გადავედი, სადაც შეგირდობა გავიარე. არავინ იცის, რას გულისხმობდა ამ განცხადებაში და მისი შემდგომი განცხადებები კიდევ უფრო აბუნდოუნებს სიტუაციას. ერთელ მან მედიას უთხრა, რომ უყვარს გველები, რადგან ისინი ბუნებით ფარულები არიან, ზუსტად ისე, როგორც თვითონ. მან დაამატა, რომ გველებში ნათესაობას გრძნობს, რადგან მათ სიბნელე უყვართ და მარტო ცხოვრობენ. Virgin-მა 2015 წლის 15 აგვისტოს გულის შეტევით გარდაიცვალა. თან წაიღო თავისი გაუჩინარების საიდუმლო და სავარაუდოდ ჩვენ აღარასდროს გავიგებთ, სად იყო ან რას აკეთებდა იმ 8 წლის განმავლობაში, როცა იგი გარდაცვლილად მიიჩნეოდა. ნომერი 7. ჩვენ ყველას გვსმენია ცნობილი ფილოსოფიური კითხვა. თუ დღეში ხედა ეცემა და იქ არავინ არის, ხმა ექნება? ეს საინტერესო აზრობრივი ექსპერიმენტია, რომელსაც არასდროს ექნება საბოლოო პასუხი. დაახლოებით ისე, როგორც ვაშინგტონში 2018 წელს მომხდარი დაცემული ხეების საიდუმლო. მოვლენა მოხდა კუინოლტის ტბასთან ახლოს, რომელიც მდებარეობს ოლიმპიურ ნახევარკუნძულზე, ვაშინგტონის შტატში, კერძოდ კი კუინოლტის ველზე, ოლიმპიურ ეროვნულ პარკში. ტერიტორია ჩვეულებრივ ხელმისაწვდომია ერთდრიანი ლაშქრებისთვის, თუმცა ტბის ჩრდილოეთ მხარეს ძირითადად კერძო სახლებია განთავსებული. ეს ტერიტორია ასევე ცნობილია 3 გიგანტური წიწვოვანი ხით, რომლებიც აღიარებულია როგორც ამ სახეობის ყველაზე დიდი ნიმუშები, რაც კი ოდესმე აღმოუჩენიათ. ამ ხეებიდან ზოგიერთი 1000 წელზე მეტისაა და ცაში ცათამჯენებივით აღმართულია. ამ ტერიტორიის ხეები ცნობილია თავისი სიმტკიცითა და განძლეობით, რაც 2018 წლის 27 იანვარს მომხდარის საიდუმლოს კიდევ უფრო დამაბნევს ხდის. ინდილის საათებში რაღაც ძალა მოახერხა ამ ხეებიდან 100-მდე ძირის ამოძირკვა და ამ მოვლენას ჯერაც არ აქვს ახსნა. პირველი ვარაუდი იყო, რომ ძლიერი ქარი უნდა გადაევლო ამ ტერიტორიაზე და ხეებს უბრალოდ ვერ გაეძლოთ მისთვის. მაგრამ ახლომდებარე მეტეოსადგურებს დაუკავშირდნენ და დაადასტურეს, რომ იმ პერიოდში ამ ტერიტორიაზე ასეთი ქარები არ დაფიქსირებულა. რადარის სისტემებმაც ასევე არ აჩვენა ესეთი ქარის ნიშნები და ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც დაფიქსირდა, იყო მაღალი და დაბალი წნევის სისტემების შეხვედრა. ზოგიერთი ექსპერტი თვლის, რომ ხეები წააქცია მოვლენამ, რომელიც ცნობილია როგორც მიკრობურსტი. როდესაც მიკრობურსტი ხდება, იქმნება ქარი, რომელიც ვერტიკალურად ეშვება მიწაზე. თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ მას საკმარისი ძალა ჰქონოდა ხეების დასამხობად, თუ გავითვალისწინებთ მათ ასაკს და იმას, რამდენად ღრმად იყვნენ ფესვგადმულნი. თუ ხეები მართლაც ქარმა წააქცია, ქარის სიჩქარე საათში 80 მილამდე უნდა მიაღწია, რომ ესეთი განადგურება გამოეწრია. თუმცა იმ დილით ესეთი სიჩქარე არ დაფიქსირებულა. ექსპერტები გაოცებულნი დარჩნენ, როდესაც აღმოაჩინეს, რომ წაქცეულ ხეებს მიწაზე ისეთი ძლიერი ზემოქმედება ჰქონდათ, რომ რიხტერის სკალაზე მცირე მიწის ცვლადაც კი დაფიქსირდა. როდესაც წაქცეული ხეები აღმოაჩინეს, მათი ტანები გატეხილი იყო და სიმაღლისა და წონის გამო გარკვეული ზიანი მიაყენეს. კომუნალური ხაზები ჩამოინგრა, ხოლო North Shore-ის გზა სულიად მიუწვდომელი გახდა, რადგან მას უზარმაზარი ხეები ბლოკავდნენ. ზოგი ადამიანი ამ საიდუმლოს ადარებს კიდევ ერთ ცნობილ მოვლენას, ტუნგუსკის შემთხვევას, რომელიც მოგვიანებით ამოხსნეს მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ ის გამოწვეული იყო უზარმაზარი მეტეორის აფეთქებით ატმოსფეროში. მაგრამ იმ შემთხვევაში სწრაფად დაადგინეს, რომ რაღაც ტიპის აფეთქება იყო მიზეზი, განსხვავებით ოლიმპიური ეროვნული პარკის დაცემული ხეებისგან, რომელთათვისაც ჯერჯერობით გონივრული ახსნა არ არსებობს. ცნობილია, რომ ხეები ზუსტად დილის 1:26 საათზე დაეცა, რადგან სწორედ ამ დროს დაფიქსირდა სეისმური აქტივობა. მაგრამ ეს ექსპერტებს საიდუმლოს ამოხსნასთან არ დაახლოვა. თუმცა მათ პირობა დადეს, რომ გამოძიებას გააგრძელებენ, იმ იმედით, რომ ოდესმე მიზეზი დადგინდება. მე-6 ნომერი გვატემალას ქვის თავი არის არტეფაქტი, რომელიც 1950-იან წლებში დოკუმენტირებული იყო. და მას შემდეგ ექსპერტები ცდილობენ გაარკვიონ, ვინ შექმნა იგი, როგორ მოხდა იმ ადგილას, სადაც აღმოაჩინეს და ვის უნდა ასახავდეს. დიდი ხნის განმავლობაში ის ადგილი, სადაც თავი იპოვეს, უცნობი რჩებოდა, რადგან მხოლოდ ის იყო ცნობილი, რომ სადღაც გვატემალის ჯუნგლებში იყო. ანუ 1987 წლამდე, როცა იმ მიწის მფლობელმა, სადაც თავი აღმოაჩინეს, სცადა მეტი გაეგო მის შესახებ. მან უცნაური არტეფაქტის ფოტო და მისი აღწერა გაუგზავნა დოქტორ ოსკარ რაფაელ ლარას, რომელიც არა მხოლოდ იურისტი, არამედ ნოტარიუსი და ფილოსოფიის დოქტორიც იყო. მფლობელმა განაცხადა, რომ ფოტო 1950-იან წლებში იყო გადაღებული. აღმოჩენის ამბავის შემდეგ მიაღწია მკვლევარ დავით ჰეჩერ ჩაილდრესამდე, როცა ის კითხულობდა საინფორმაციო ბიულეტენის სახელად უდრველესი ცა ერთ-ერთ ნომერს. მან გადაწყვიტა, რომ თავად გამოეკლია ეს აღმოჩენა, ამიტომაც დაუკავშირდა დოქტორ ლარას. ლარამ განაცხადა, რომ მას შეძლო მიწის მფლობელის პოვნა და დაასახელა იგი როგორც ბიანერის ოჯახის წევრი.
მან დაამატა, რომ ქვის თავი მდებარეობდა ლა დემოკრატიის სოფელიდან დაახლოებით 6 მილით დაშორებით და ჩილდრესმა მაშინვე დაიწყო გეგმების შედგენა ამ ტერიტორიაზე გამგზავრებისთვის. მაგრამ მისი სიხარული ხანმოკლე აღმოჩნდა, რადგან მალე მიიღო ამბავი დოქტორ ლარასგან, რომ როდესაც საბოლოოდ მივიდა ადგილზე ქვის დასათვალიერებლად, უთხრეს, რომ მთელი ადგილი განადგურებული იყო. მხოლოდ ეს კი არა, რევოლუციონერებმა თავი გაანადგურეს 10 წელზე მეტი ხმის წინ, რადგან გადაწყვიტეს, რომ სამიზნედ გამოეკენებინათ. ქანდაკების პირი, თვალები და ცხვირი განადგურებული იყო, მაგრამ ლარა მაინც შეძლო გარკვეული გაზომვების გაკეთება. მან ჩილდრეს აცნობა, რომ ქანდაკება 16 ფუტის სიმაღლის იყო და რომ თავს კისერიც ჰქონდა. მისი ექსპედიციის შემდეგ მალე რეგიონში ბრძოლები დაიწყო და ლარას დაბრუნება ვეღარ შეძლო. ამიტომ ქვის თავის საიდუმლოებები დღემდე პასუხგაუცლელია. ქანდაკების რამდენიმე ფაქტორმა ექსპერტები დაბნეული დატოვა და ისინი სავარაუდოდ ვერასდროს იპოვიან იმ პასუხებს, რასაც ეძებენ. პირველ რიგში ქვის შემქმნელებს როგორც შანს ამგვარი ქმილებების შესახებ განსაკუთრებული ცოდნა ჰქონდათ. თუმცა ჩვენ არ ვიცით ვინ იყვნენ ისინი, რადგან არ არსებობს ისტორიული წყაროები, რომლებიც მათ იდენტიფიცირებაში დაგვეხმარებოდა. მეორეც, ქანდაკების სახის ნაკვთები გაუგებარია, რადგან დოქტორ ლარასთვის გაგზავნილ ფოტოებზე ჩანს, რომ მას ევროპული იერის ნაკვთები აქვს, რაც შეუძლებელი უნდა ყოფილიყო, რადგან იმ პერიოდში, როცა თავი გამოკვეთეს, არც ერთ ევროპელ მკვლევარს იმ ტერიტორიაზე არ მიუღწევია. გარდა ამისა, იმ პერიოდში იმ ტერიტორიაზე მცხოვრებ არც ერთ ადამიანს ასეთი სახის ნაკვთები არ ექნებოდა, რის გამოც ზოგიერთს ჯერა, რომ ქანდაკების შექმნისას სხვა ძალებიც მოქმედებდნენ. ისტორიკოსებმა უარყვეს ნებისმიერი უცხოპლანეტური გავლენის იდეა, როგორც ეს ზოგიერთი დაბალი დონის გამოცემისა და ტელეგადაცემის მიერ იყო შეთავაზებული. და ისინი კვლავ ეძებენ დამაჯერებელ პასუხებს, მაგრამ მას შემდეგ გასულ 10 წლეულებში პროგრესი არ ყოფილა. ნომერი 5. მასობრივი გაუჩინარებების საშიში, მაგრამ ამავე დროს მომხიბვლელი თემაა. მსგავსი ტიპის გაუჩინარებები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ისტორიის განმავლობაში არაერთხელ მომხდარა, მაგრამ შვედეთში ასეთი შემთხვევა მხოლოდ ერთხელ დაფიქსირდა. საქმე ეხება სამ მამაკაცს, Gay Carlsons, Ian Dalshes და Kel Johansons, რომლებიც ერთმანეთს იცნობდნენ, რადგან ყველა გოტებორგის გემჩენებელ ქარხანაში მუშაობდა. 1965 წლის 29 ივლისს მათ ისეთი რამ გააკეთეს, რაც დღემდე აუხსნელად რჩება და ეს შემთხვევა შვედეთის ერთ-ერთ ყველაზე ამოუცნობ საიდუმლოდ ითვლება. იმ დღის მეორე ნახევარში, როცა მათ სამუშაო დღე დაასრულეს, სამმა მამაკაცმა გადაწყვიტა დალშას ძმის მანქანა ევოლვო აეღოთ და დაინახეს, როგორც ჩასხდნენ მანქანაში და წავიდნენ. აქედან საქმე საკმაოდ რთულდება, რადგან მიიჩნევა, რომ ეს შემთხვევა დაკავშირებულია იმავე დღის სხვა საქმესთან, მიუხედავად იმისა, რომ ამის დამადასტურებელი მტკიცებულება არასდროს აღმოჩენილა. იმავე დღის მეორე ნახევარში 18 წლის ახალგაზრდა სახელად ჰიუმნერ ლუნდესტი გოტენბურგის გავლით ლიუსაკილში მიდიოდა, თუმცა მას საკუთარი მანქანა არ ჰყავდა. ამის ნაცვლად მან გადაწყვიტა ავტოსტოპით ემზავრა და ერთ მომენტში მისმა ოჯახმა მისგან ღია ბარათი მიიღო, რომელშიც უბრალოდ ეწერა: ყველაფერი კარგადაა, არ ინერვიულოთ. სამივე მამაკაცი, რომლებიც ვოლვოში ისხდნენ, სახლში აღარ დაბრუნდნენ და არც შემდეგ სამუშაო წლებზე გამოჩენილან. მათი მეგობრები და ოჯახები მათ დაკარგულად ცალ-ცალკე განაცხადეს. ამიტომ უცნობია ერთად იყვნენ თუ არა ისინი გაუჩინარების დროს, თუმცა ეს ძალიან სავარაუდოა და ხელისუფლებაც ასე ფიქრობს. რაც შეეხება ლუნდვესტს, ის აღარავის უნახავს და რადგანაც მისი დაკარგვა მოგვიანებით განაცხადეს, უცნობია დაკავშირებულია თუ არა ეს ორი შემთხვევა ერთმანეთთან. არსებობს ვარაუდი, რომ სამმა გემშენებელმა მუშამ ვოლვოთი მგზავრობისას ლუნდვესტს გადააწყდნენ და გადაწყვიტეს, რომ წაეყვანათ. სამივე მათგანს მართვის მოწმობა არ ჰქონდა, ამიტომ შესაძლებელია, რომ ავარია მოუვიდათ და შესაძლოა ტბაში ან სხვა წყლის ობიექტში აღმოჩნდნენ. მიჩნეულია, რომ მათ იმ დღეს სახლში დაბრუნების სრული განზრახვა ჰქონდათ რამდენიმე მიზეზის გამო. სამივე მამაკაცმა ყველა პირადი ნივთი დატოვა, მათ შორის ფული და პირადობის მოწმობები. სამიდან ერთ-ერთს ცოლთან ერთად ახლახან შეეძინა ბავშვი და მისი ოჯახის თქმით ის არასდროს მიატოვებდა მათ საკუთარი ნებით. კიდევ ერთი თეორია, რომელიც წამოაყენეს, არის ის, რომ გაუჩინარებები რაღაცით დაკავშირებულია იმავე დღეს ქალაქში ჩადენილ დანაშაულთან. ორი მამაკაცი ცდილობდა ბანკის გაძარცვას, როცა ბანკის თანამშრომლებმა მათ შეუტიეს და გაქცევისას ქვები დაუშინეს. ბოლოს მძარცველებმა გაიხადეს ზედა ტანსაცმელი და გამოჩნდა, რომ მათ ქვეშ აკვალანგის აღჭურვილობა ეცვათ და უდავოდ გაქცევას წყალქვეშ გეგმავდნენ. მაგრამ ერთ-ერთმა მამაკაცმა თავი დაიზიანა, როცა მისი ცეცხლსასროლი იარაღი შემთხვევით გავარდა და ვეღარ გაიქცა. ის და მისი თანამზრახველი საბოლოოდ დააკავეს, ასევე დააკავეს მესამე მამაკაციც. და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ადამიანი ფიქრობს, ეს რაღაცით დაკავშირებულია მასობრივ გაუჩინარებასთან, ამ ორ შემთხვევას შორის კავშირი არასდროს დადასტურებულა.
მას შემდეგ გასულ წლებში მიღებული იყო ცნობები, ლობები რომ ლუნდუისტი სინგაპურამდე შორსაც კი ნახეს, მაგრამ არც ერთი ეს ნახვა არ დადასტურებულა და ის კვლავ დაკარგულად ითვლება, ისევე როგორც გენტ სარემონტო ქარხნის სამი მეგობარი. საინტერესოა რომ კარლსონის სვიტერში ჩაცმული მამაკაცი მისი გაუჩინარებიდან რამდენიმე დრეში მის ბინაში იპოვეს. მან განაცხადა რომ კარლსონი ცოცხალი და ჯამთელია და რომ მისი პოვნა ბაბების რაიონში შეიძლება. მაგრამ ეს კვალი არ გამართდა და უცნობი პირი ვერ დაადგინეს, რის გამოც საქმეები გადაუჭრელი დარჩა. ნომერი 4. 21 წლის ჰიონ სონგის გაუჩინარება, რომელსაც მეგობრები და ოჯახი სინდის ეძახდნენ, კვლავაც აწუხებს სამართალდამცველებს, რადგან 2001 წელს მომხდარის გარკვევა ვერ შეძლეს. იმ დროს სინდი Penn State's University სტუდენტი იყო. ის უფროსკურსელი იყო და ინტეგრაციულ ხელოვნებას ცნებას სწავლობდა, როდესაც მოულოდნელად გაუჩინარდა და მას შემდეგ აღარავის უნახავს და არც არაფერი სმენიათ მის შესახებ. ის ორ სამსახურში მუშაობდა და მომდევნო წლის გაზაფხულზე კურს დამთავრებისთვის ემზადებოდა. მაგრამ მას აღარასოდეს მიეცემოდა შანსი ეს გეგმები ბოლომდე მieკვანა, ერთი ღამის განმავლობაში მომხდარი აუხსნელი შემთხვევის გამო. იმ წლის 31 ოქტომბერს მან გადაწყვიტა რამდენიმე მეგობართან ერთად ჰელოვინის აღსანიშნავად გასულიყო. მას ეცვა ქურდღლის კოსტიუმი, რომელიც შედგებოდა შავი ქვედაბოლოსგან, თეთრი ზედისგან და ქურდღლის ხურებისგან, რომლებიც თავზე ჰქონდა ჩამოცმული. ყველა თქმით ჯგუფმა კარგად გაატარა დრო და დაახლოებით დილის 4 საათამდე გადაწყვიტეს რომ ღამე დაესრულებინათ. ის და მისი მეგობარი მის ბინასთან მივიდნენ და დაახლოებით დილის 4 საათამდე რამდენიმე წუთით ადრე ჩამოსვეს. მისმა მეგობარმა დაიცა სანამ ის შენობაში შევიდო და შემდეგ კი წავიდა და რაც შემდეგ მოხდა, უცნობია. მას შემდეგ რაც სინდი დაკარგულად გამოცხადდა, გამომძიებლები მის ბინაში მივიდნენ საქმის გასარკვევად და ისინი გაოცებულნი დარჩნენ იქ ნანახით. ნათელი იყო რომ ის ბინაში შევიდა, რადგან მისი ზურგჩანთა კართან იყო დატოვებული. მან მობილური ტელეფონი თავის ჩვეულ ადგილას დატოვა და წვეულებაზე ტარებული ხელოვნური წამწამებიც კი მოიხსნა. ამიტომაც მიიჩნევენ რომ ის უკვე ემზადებოდა დასაძინებლად, როცა რაღაც მოხდა, რამაც მისი გაუჩინარება გამოიწვია. როდესაც ძიება გაგრძელდა, აშკარა გახდა რომ მისი ჩანთა, პირადობის მოწმობა, საკრედიტო ბარათები და ქურდღლის კოსტიუმი, რომელიც მას ეცვეცვა, ყველაფერი დაკარგული იყო. ბინა მოწესრიგებული იყო და ძალით შექცევის ნიშნები არ აღმოჩნდა. მისი მეზობლები დაკითხეს, მაგრამ მათ განაცხადეს, რომ იმ დილით უცნაური ხმები არ გაუგიათ და შენობაში საეჭვო პირი არ უნახავთ. არავის უთქვამს, რომ მან საკუთარი ნებით გადაწყვიტა გაუჩინარება, რადგან ის ძალიან სანდო ადამიანი იყო და ოჯახისთვის შეტყობინების გარეშე კოლეჯიდან არასდროს წავიდოდაოდა. ის ყველა საგანში კარგად სწავლობდა, ამიტომ არანაირი მიზეზი არ არსებობდა, რომ გაუჩინარებულიყო. რამდენჯერმე მიმართეს საზოგადოებას, რომ ვინც რაიმე ინფორმაციას ფლობდა მის საქმეზე, გამოსული იყო და ეთქვა, მაგრამ არც ერთი მოწმე არ გამოჩნდა. შემდეგ ვიდაცამ პოლიციას დაუკავშირდა და აცნობა, რომ ფილადელფიის ჩაინათაუნში ნახა ქალი, რომელიც მის აღწერილობას შეესაბამებოდა და ძალით ჩასვეს მანქანაში. ამ კვალს გაგრძელება აღარ ქონია და არასოდეს დადასტურებულა იყო თუ არა გატაცებული ქალი სინდი. 2003 წელს კაცმა სახელად პოლ ვიკლემ განაცხადა, რომ სინდი ჰიუგო სელენსკიმ იმ დროისთვის პენსილვანიაში ცნობილმა კრიმინალმა მაიკლ კირკოვსკისთან ერთად გაიდაცა. ლუზერნის საგრაფოში ზელენსკის სახლი გაჩქრიკეს და გამომძიებლებმა იქ ჩადენილი საზარელი დანაშაულების მტკიცებულებები აღმოაჩინეს, მაგრამ სინდის საქმესთან დამაკავშირებელი ვერაფერი იპოვეს. დარჩა უცნობი, იყო თუ არა მის გაუჩინარებაში დანაშაულებრივი ჩარევა და სინდის ბედი კვლავ საიდუმლოდ რჩება. მისი საქმის ნომერია MP3088 და ვისაც აქვს დამატებითი ინფორმაცია მისი გაუჩინარების შესახებ, სთხოვენ დაუკავშირდეს თაუნშიპის პოლიციას ნომერზე 814 228 172. მოიხსენიოთ სააგენტოს საქმის ნომერი 37013711. ნომერი 3. 2008 წელს 23 წლის კრისტენ უოლტერსი სწავლობდა ბოტანიკასა და ეთნობოტანიკას უისკონსინის უნივერსიტეტში. ის ცნობილია, რომ ფორმაში ყოფნას იოგითა და ფილატესი ინარჩუნებდა და მან რამდენიმე ესეთი გაკვეთილის ჩატარებაც კი დაიწყო, რათა დამატებითი ფული ეშოვა. გაზაფხულის არდადეგებზე კოლეჯიდან შორს ყოფნისას მან გადაწყვიტა დაეგრძელებინა დასვენება, რათა პორტლენდში, ორეგონში გაემგზავრა. ცნობილია, რომ მან დატოვა დირფილდი, უისკონსინი და ჩავიდა ევრიკაში, კალიფორნიაში, რადგან იქ გარკვეული დრო მეგობრებთან ერთად გაატარა. მეგობრების თქმით, იქ ყოფნისას მან დაიწყო დაინტერესება სულიერებით, ალტერნატიული ცხოვრების სტილით და გარემოს სიჯანსარით. მან ოჯახს დაპირდა, რომ იქ ყოფნისას კონტაქტს არ გაწყვეტა და გარკვეული დროით სიტყვაც შეასრულა. მაგრამ დროის გასვლასთან ერთად მისგან უფრო იშვიათად იღებდნენ ამბებს. როცა სახლში რეკავდა, ხშირად ფულის თხოვნით რეკავდა, რადგან არ მუშაობდა და მუდმივად ეწურებოდა თანხები.
ქალაქ არკადას ერთ-ერთმა მცხოვრებმა იმ წლის 12 ნოემბერს პოლიციაში დარეკა და აცნობა, რომ ქრისტინი მათ კართან გამოჩნდა. როცა კარი გაახეს, შოკში ჩავარდნენ, რადგან ქრისტინი შიშველი ნაკაწრებით დაფარული და დეზორიენტირებული იყო. პოლიციამ იგი სახლიდან წაიყვანა და წმინდა იოსების საავადმყოფოში გადაიყვანა, სადაც პერსონალმა აღნიშნა, რომ მას რაღაცის ეშინოდა. როცა კითხეს, რა ასე ძალიან შეაშინა, მან თქვა, რომ ვიღაც მისდევდა, მაგრამ ვერ დაასახელა ვინ იყო ეს, ან რა მიიყვანა ამ წმენამდე. მას ასევე არ შეეძლო მკაფიოდ გახსენებოდა ის მოვლენები, რომლებიც სახლთან აღმოჩენამდე მოხდა, მაგრამ გამუდმებით იმეორებდა, რომ მისი მდევრები იპოვიდნენ მას, მიუხედავად იმისა, სად წავიდოდა. მას შემდეგ, რაც საავადმყოფოს პერსონალმა ჩათვალა, რომ ქრისტინი საკმარისად კარგად იყო გაწერისთვის, ის მოტელში გადაიყვანეს. მან განაცხადა, რომ მოტელში ყოფნისას გეგმავდა სახლში დაბრუნების ბილეთის შეძენას და როცა ოჯახს დაუკავშირდა, მათ მის საბანკო ანგარიშზე $100 გადაურიცხეს ავიაბილეთისა და სხვა ხარჯებისთვის. ცნობილია, რომ მან ევრეკაში ერთ-ერთ ასლების ცენტრს ესტუმრა, რადგან დედამისმა იქ გაუგზავნა ფრენისთვის საჭირო რამდენიმე დოკუმენტი. ის დააფიქსირა სათვალთვალო კამერამ და ჩანდა, რომ ნერვიულობდა. მჭიდროდ ეკავა დოკუმენტები გულზე მიკრული, სანამ მაღაზიიდან გამოვიდოდა. მის ანგარიშზე ჩარიცხული თანხა არასდროს გამოუყენებია და როცა ოჯახმა 17 ნოემბრამდე მასთან კონტაქტი ვერ დაამყარა, პოლიციას მიმართა და დაკარგულად გამოაცხადა. ძებნის პროცესში მისი ზულგჩანთა არკადაში მწვანე ევოლუციის ცენტრში იპოვეს. შიგნით გამომძიებლებმა იპოვეს პირადობის მოწმობა და ფული, რომლის დაკარგვაზეც ის საუბრობდა და მიიჩნევა, რომ ზურგჩანთა იქ დატოვა მანამდე, სანამ საავადმყოფოში გადაიყვანდნენ, რადგან ასე იქცეოდა ყოველთვის, როცა არკადას სათემო ტყეში ლაშქრობას გეგმავდა. გამოძიებამ აჩვენა, რომ ქრისტინმა უკანონო ცერემონიაში მიიღო მონაწილეობა, სანამ დეზორიენტირებული გახდებოდა. მიჩნეულია, რომ მან მიიღო უკანონო ნივთიერება კონტროლირებადთან ერთად და ამის შემდეგ ჰალუცინაციები დაეწყო. ცნობილია, რომ ეს ნივთიერებები იწვევს დაბნეულობას, პარანოიას და მანიას, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, რომლებსაც ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ. ქრისტინი არასდროს უპოვიათ და მისი ოჯახი სასოწარკვეთილია პასუხების მოლოდინში. ყველა, ვისაც აქვს რაიმე ინფორმაცია, რაც შეიძლება დაეხმაროს მისი ადგილსამყოფელის დადგენაში, მოუწოდებენ დაუკავშირდეს ჰუმბოლდტის ოლქის შერიფის ოფისს შემდეგ ნომერზე 707-445-7251. ქრისტინის ნემესის საქმის ნომერია MP54777. ნომერ 2. ჩვეულებრივ, როდესაც ვინმე აცხადებს, რომ ცაში უცნაური ნათებები ნახა და ფიქრობს, რომ მათი წყარო უცხოპლანეტელი ხომალდია, ამას სკეპტიკურად ეკიდებიან. მაგრამ მას შემდეგ, რაც პაპუა ახალ გვინეაში მომხდარი ინციდენტი ანგლიკანელმა მღვდელმა აღწერა, ბევრ ადამიანს ჯერა, რომ მისი მონათხრობი ნამდვილია. 1959 წელს ავსტრალიელმა მღვდელმა William Gillმა წერილი მისწერა თავის მეგობარს Reverend David Deary's და მასში აღწერა რაღაც ისეთი უჩვეულო, რომ დაჯერება თითქმის შეუძლებელია. მან წერილი დაიწყო იმით, რომ სულ უფრო მეტად ცნობდებოდა, რომ დედამიწას უცხოპლანეტელი არსებები სტუმრობდნენ, რადგან ბოლო დროს ამ რეგიონში მრავალი სანდო მოხსენება გაკეთდა. მან დაამატა, რომ ამ მოხსენებების უმეტესობა ბუიანაიში დანახვის შემდეგ გაკეთდა და რომ რამდენიმე აპარატი პუტის მთის თავზე ლივლიუებდა. მან განმარტა, რომ იმ წელს 9 აპრილს თავადაც ნახა ეს ნათებები და ისინი ღამის განმავლობაში სხვადასხვა ადგილებში ჩნდებოდნენ. გილს ეჭვი ეპარებოდა ამ მოხსენებებში, მაგრამ მას შემდეგ, რაც თავად ნახა ეს ნათებები, აღარ ეპარებოდა ეჭვი, რომ პაპუა ახალი გვინეის ცაზე რაღაც უცნაური ხდებოდა. მაგრამ დაამატა, რომ მაინც სჭირდებოდა სამეცნიერო მტკიცებულება, სანამ ამ ნათებებს უცხოპლანეტურ აქტივობას მიაწერდა. მან ვარაუდა, რომ ისინი რაღაცა ელექტრული ანომალიით იყო გამოწვეული, ან რომ ნაგასაკისა და ჰიროსიმაში ატომური აფეთქებები, რომლებიც თითქმის 15 წლის წინ მოხდა, იყო ამის მიზეზი. მაგრამ მან აღიარა, რომ მისმა ასისტენტმა დაინახა თეფშის ფორმის აპარატი, როცა უცნაურ ნათებებს უყურებდა. მაგრამ მან ივარაუდა, რომ მისი გონება ატყუებდა მას, რადგან ალბათ მსგავსი გამოსახულება წიგნში ან ჟურნალში ჰქონდა ნანახი. გარდა ამისა, მას მიაჩნდა, რომ თუ ეს აპარატი რეალური იყო, ალბათ რადიომართვადი იქ. გილ ბლანკის დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით ნათელი იყო, მაგრამ მეორე დღეს მან აზრი შეიცვალა. მეორე წერილში დიურისადმი გილ ბლანკმა აღნიშნა, რომ წინა ღამეს მასთან ერთად ადამიანთა ჯგუფმა ეს თეფშები დაახლოებით 4 საათის განმავლობაში დააკვირდა და ახლა მას აღარ ეპარებოდა ეჭვი, რომ მათში არაადამიანი მფრინავები იყვნენ. მან შემდეგი რამ მოახსენა. იმ ღამით 6:45 საათზე მათ ცაში კაშკაშა სინათლე დაინახეს, ისევე როგორც ბევრმა სხვა ადამიანმა, რომლებიც ყველანი შეიკრიბნენ, რომ ენახათ რა მოხდებოდა. შემდეგ 4-ფეხიანი თეფშის ფორმის აპარატი მიუახლოვდა და ჯგუფის თავზე ლივლივი დაიწყო. შიგნით მათ დაინახეს 4 უცნაური არსება, რომლებიც მოძრაობდნენ.
ყოველ 4 წამში ერთხელ აპარატიდან მათზე ცისფერი შუქი ეცემოდა და მომდევნო 45 წუთის განმავლობაში ის უძრავად დარჩა. ბოლოს მან მოძრაობა დაიწყო და წარმოუდგენელი სისწრაფით გაუჩინარდა ვამის ცაში. როგორც კი ჯგუფმა იფიქრა, რომ ინციდენტი დასრულდა, მოულოდნელად რამდენიმე პატარა აპარატი ჩამოვიდა და 20 წუთის შემდეგ პირველი აპარატი დაბრუნდა. ყველა ეს აპარატი მომდევნო 2 წელიწადი და ნახევარი იმავე ტერიტორიაზე დარჩა და მხოლოდ მაშინ გაქრა, როცა ღრუბლები გამოჩნდა. მეორე ღამეს ყველა ეს აპარატი ისევ დაბრუნდა. შიგნით პილოტები ისხდნენ. გილმა დაინახა, რომ ორი არსება თეფშის უკანა მხარეს ხელსაწყოებს არეგულირებდა, ხოლო მესამე თითქოს უბრალოდ იმ ბრბოს უყურებდა, რომელიც შეგროვდა. გილი დაღალა უბრალოდ ყურებამ, ამიტომ გადაწყვიტა ხელი დაექნია იმ არსებისთვის, რომელმაც მის გასაკვირად საპასუხოდ ხელი დაუქნია. როცა ჯგუფის კიდევ ერთმა წევრმა ორივე ხელი დაუქნია აპარატს, არსებებმა მისი ქმედება გაიმეორეს. აპარატი საბოლოოდ ცოტა მოშორდა მათ და მალე ღრუბლებმა ისევ დაფარეს ის თვალთახედვიდან. მომდევნო ღამეს 8 აპარატი გამოჩნდა და ერთ მომენტში გილმა უზარმაზარი აფეთქების ხმა გაიგონა, მაგრამ წყარო ვერასდროს დაადგინეს. ეს შემთხვევები არასდროს აუხსნიათ, მაგრამ ბევრი ადამიანი, ვინც იმ ღამეებში იქ იყო, ადასტურებს გილის მონათხრობს. პაპუა ახალი გვინეის ინციდენტის საიდუმლოა, რომელიც შეიძლება არასდროს გაიხსნას. ნუმერ 1. ეჭვგარეშეა, რომ მოდ კროფორდი განსაკუთრებული ქალი იყო. ის გაიზარდა 1920-იან წლებში იმ დროს, როცა ქალებს არ ჰქონდათ ის უფლებები, რაც დღეს აქვთ და უმეტესობა ქორწინდებოდა, რის შემდეგაც ზრუნავდნენ საკუთარ ოჯახზე და ქმრების საჭიროებებზე. მაგრამ მოდმა სხვებისგან განსხვავებული გზა აირჩია. მან დაამთავრა სკოლა კლასის საუკეთესო მოსწავლედ და შემდეგ გახდა ადვოკატთა გამოცდაზე უმაღლესი ქულის მფლობელი, მიუხედავად იმისა, რომ არასდროს უსწავლია სამართალი. 1927 წელს ის გახდა პირველი ქალი ადვოკატი კემდენში, ტეხასში და საბოლოოდ გახდა პირველი ქალი ქალაქის საბჭოს წევრი. ის იყო რამდენიმე ორგანიზაციის პრეზიდენტი და 1954 წელს აირჩიეს ქალაქის წლის ქალად. 3 წლის შემდეგ ის გახდება დამაბნეველი საიდუმლოს მთავარი ფიგურა, რომელიც დღემდე არ არის ამოხსნილი, მიუხედავად იმისა, რომ ყველამ, ვინც მას იცნობდა, ყველაფერი გააკეთა, რათა გაეგოთ, რა დაემართა მას. ცნობილია, რომ იმ დროს ის და მისი ქმარი კლაიდი დიდ სახლში რამდენიმე ოთახს აქირავებდნენ 4 ქალ ბინადარზე და 1957 წლის 2 მარტს არც ერთი ეს ბინადარი სახლში არ იმყოფებოდა. მოდი სახლში მარტო იყო, რაც იშვიათად ხდებოდა, რადგან მისი 4 ბინადარი შაბათკვირისთვის შინ წავიდა. მისი ბიძაშვილი მარტა მოგვიანებით იტყვის, რომ იმ საღამოს დაახლოებით 8:30-ზე მან და მოდიმ ტელეფონით ისაუბრეს. მან დაამატა, რომ იმ საღამოს ის და მისი ქმარი მოდისთან სტუმრობას აპირებდნენ, მაგრამ მათ ვიზიტი გააუქმეს, რადგან გადაწყვიტეს მეგობართან დარჩენილიყვნენ და მოდისთან მხოლოდ მეორე დღეს მივიდოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ მოდი ცოტათი იმედგაცრუებული იყო, რადგან მარტა იმ საღამოს არ მივიდოდა, ის საერთოდ არ გაბრაზებულა გეგმების შეცვლაზე და მარტას თქმით მათი საუბრის დასრულებისას კარგ ხასიათზე იყო. როცა კლაიდი სახლში მივიდა ღამის მისა და ფილმის ყურების შემდეგ, მან აღმოაჩინა, რომ მოდი იქ არ იყო. მისი ყველა ნივთი ისევ სახლში იყო და არანაირი ნიშანი არ ჩანდა იმისა, რომ რამე ცუდი მოხდა, მაგრამ კლაიდს უბრალოდ მისი პოვნა ვერ შეძლო. მას შემდეგ, რაც მისი გაუჩინარების შესახებ განაცხადეს, პოლიციამ განაცხადა, რომ არ სჯეროდათ თითქოს მან ნებაყოფლობით დატოვა სახლი, რადგან იმავე კვირაში დაახლოებით 30 ქალისთვის გუნდის შეხვედრა ჰქონდა დაგეგმილი და არანაირი მიზეზი არ ჰქონდა, რომ გაქცეულიყო. სანამ გარკვეული დრო გავიდოდა, კლაიდი ეჭვმიტანილად მიიჩნეოდა, რადგან ისინი ჩვეულებრივი წყვილივით ახლობლები არ იყვნენ. მაგრამ რადგან მაუდი იყო ოჯახის მთავარი მარჩენალი, კლაიდს არ აღმოაჩნდა მოტივი, რომ რაიმე დაეშავებინა მისთვის და ეჭვმიტანილთა სიიდან ამოიღეს. შემდეგ ეჭვი მიიტანეს, რომ ორგანიზებულ დანაშაულებრივ სინდიკატთან დაკავშირებული ვინმე იყო პასუხისმგებელი, მაგრამ ამ თეორიის დამადასტურებელი მტკიცებულება არასოდეს აღმოჩნდა. საბოლოოდ დაასკვნეს, რომ მაუდის გაუჩინარება მართლაც დანაშაულის შედეგი იყო, მაგრამ დამნაშავე ვერავინ დაადგინეს და მისი საქმე არასოდეს გახსნილა. ვინც მის საქმესთან დაკავშირებით ახალ ინფორმაციას ფლობს, უნდა დაუკავშირდეს კემდენის პოლიციის დეპარტამენტს ნომერზე 8-7-08-36-57-55. მაუდის ნემესის საქმის ნომერია MP509778. დიდი მადლობა, რომ უყურეთ. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დააჭირეთ მოწონების ღილაკს. ესევე, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და დააჭიროთ შეტყობინების ზარს, რომ არ გამოტოვოთ ჩვენი მომავალი ვიდეოები. მე ვარ Top 5 Unknowns და შემდეგ ვიდეოში ისევ შეგხვდებით.